მოგესალმებით. თქვენ უყურებთ გადაცემას ინდუსტრიული მაცნე. მე სოფო ლეთოდიანი ვარ. დღეს გადაცემაში ნახავთ. კომპანია ჭიათურის წყალი, გასული წელი და 2017 წლის გეგმები. ჯორჯიან მანგანეზის მორიგი საქველმოქმედო პროექტი, რაგბის სკოლის მშენებლობის მეორე ეტაპი ჭიათურაში. რუბრიკაში პროფესიული და პიროვნული პორტრეტები, დღეს კლინიკა ფერომედის ქირურგის მალხაზ აბესაძის შესახებ გიამბობთ. გამოშვების დასაწყისში გაგაცნობთ კომპანია ჯორჯიან მანგანეზის გასული კვირის წარმოების მონაცემებს. გასული კვირის განმავლობაში ვარციხე ჰესის გამომუშავებულმა სიმძლავრემ 13709 მეგავატ-საათი შეადგინა. კომპანია ჯორჯიან მანგანეზმა 24159 მეგავატ-საათი ელექტროენერგია მოიხმარა. ჯორჯიან მანგანეზის ჭიათურის სამთო გამამდიდრებელმა კომბინატმა 5400 ტონა მანგანუმის კონცენტრატი აწარმოა. გასული კვირის განმავლობაში ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანამ ჯორჯიან მანგანეზის ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატისგან 5275 ტონა მანგანუმის კონცენტრატი მიიღო. კონტრაქტორმა საწარმოებმა ჯორჯიან მანგანეზ ჯამში 5060 ტონა მანგანუმის კონცენტრატი მიაწოდეს. ფეროშენადნობთა ქარხანამ გასული კვირის განმავლობაში 4002 ტონა სილიკომანგანუმი აწარმოა. ინდუსტრიული მაცნე რეგულარულად მოგაწვდით ინფორმაციას წარმოების მონაცემების შესახებ. კომპანია ჭიათურის წყალი გასული წლის აპრილის თვეში შეიქმნა და მას შემდეგ ქსელში არსებული პრობლემების გადაჭრას ეტაპობრივად ახორციელებს. კომპანია ჭიათურის წყალის სასმელი წყლით 6500 ოჯახს ამარაგებს. ეს ის აბონენტები არიან, რომელთა მომსახურებაზე საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია არ ზრუნავდა. მას შემდეგ, რაც წყალმომარაგების კომპანიისა და ჯორჯიან მანგანეზის ბალანსზე არსებული ქონება გაიმიჯნა, ჭიათურის წყლის აქტიური მუშაობის შედეგად სასმელი წყალი საჩხერის გზატკეცილის, სოფლების, მერევის, გუნდაეთის, პერევისის, წირქვალის, მღვიმევის, რგანის და ზედარგანის მოსახლეობას მიეწოდება. ჭიათურის წყლის ტექნიკურმა დირექტორმა ინდუსტრიულ მაცნესთან გასული წელი შეაჯამა და 2017 წელს დაგეგმილი სამუშაოების შესახებ ისაუბრა. კომპანია ჭიათურის წყალი შეიქმნა 2016 წლის 1 აპრილიდან. ამ კომპანიის არსებობაში შარშან წელზე მაქვს საუბარი. შეიცვალა სოფელ წირქვალში ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე დაზიანებული ცენტრალური მაგისტრალური ქსელი 325 მმ-იანი, დაახლოებით 250 მეტრი. შეიცვალა სოფელ პერევისაში დაახლოებით 3 კილომეტრი 100 მმ-იანი მილი. შეიცვალა სოფელ რგანში და ზედარგანში შესაბამისად 100 მმ-იანი მილები. სოფელ რგანში 1 კილომეტრის ოდენობით და ზედარგანში 500 მეტრის ოდენობით. ჯორჯიან მანგანეზთან გადმოგვეცა მომსახურებაში ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ტექნიკური წყალსადენები. ორი წყალსადენი, ეგრეთ წოდებული დარკვეთის და CDF-ის ტექნიკური წყალსადენები, რომელთაც მომსახურებას უჭერს ჭიათურის წყლის კომპანია. ეს იმათ უფრო მნიშვნელოვანია იმ ინდუსტრიისთვის, რასაც ჯორჯიან მანგანეზი ახორციელებს ჭიათურაში. ამ წყლით მარაგდება ჯორჯიან მანგანეზის ქარხნები, სადაც ათასობით მუშა მოსამსახურეა დასაქმებული. ნებისმიერი რეაგირება მოსახლეობის მხრიდან წერილობით იქნება თუ ისე სიტყვიერი მიმართვით ჩვენს მიერ იმ დღესვე წყდება ეს საკითხები. უწყლოების საკითხი იქნება, წყლის ხარისხზე იქნება, დაზიანებაზე იქნება და ასე შემდეგ. ამ 9 თვის განმავლობაში რაც ჩვენ შევძელით და გავაკეთეთ, მე მინდა დადებითად შევაფასო. რაც შეეხება 2017 წლის გეგმებს. ჩვენ დაწყებული გვაქვს სოფელ მერევში, მიტანილია მილები, სოფელ შუქრუთში მიტანილია მილები და მოგეხსენებათ კლიმატური პირობების გამო ვერ ვახორციელებთ რეაბილიტაციის სამუშაოებს და როგორც კი შეგვიწყობს კლიმატური პირობები ხელს დავიწყებ დაახლოებით ეს მილები 100 მმ-იანი მილებია და შეადგენს დაახლოებით 1400 მეტრს. აგრეთვე სოფელ თაბაგრებში, უნიკაურში სხვა დიამეტრის მილები შეძენილია
და იგივე პირობების გამო, კლიმატური პირობების გამო ვერ ვახორციელებთ ჯერჯერობით, ასე ვთქვათ. აგრეთვე უნდა განვახორციელოთ ეგრეთ წოდებული ავარიონის დასახლების პატარაძის ქუჩაზე რეაბილიტაციის სამუშაოები, მილების რეაბილიტაციის სამუშაოები და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არის ჩვენთვის პრიორიტეტული სოფელ განზეა საუბარი. აქ არის ერთ-ერთი დასახლება, ანძის დასახლებას უძახიან, სადაც დაახლოებით 30 წლის განმავლობაში წყალი არ მისულა. და ასე ვთქვათ, გამოწვევა გვაქვს იმისი, რომ ამ ხალხს წყალი უნდა მივუყვანო. 3 კილომეტრი და 200 მეტრზეა საუბარი, რომ უნდა მოხდეს თლიანად სოფელ განის რეაბილიტაცია, მილების რეაბილიტაცია, რომელიც თლიანობაში სოფელ განს და კონკრეტულად ამ უბანს გადაუწყვეტს ამ პრობლემას. ეს დაახლოებით დამთავრდება ზაფხულის განმავლობაში. წყლის მიწოდება ადრე მოსახლეობას ვაწვდით, ერევისას მოსახლეობას, შუქრუდის მოსახლეობას ვაწვდით ღამის განმავლობაში. ეს უკვე გადართული არიან ეს დასახლებები დღის განმავლობაში ჩვეულებრივად, დღის განმავლობაში გრაფიკის მიხედვით იღებენ წყალს. და ჩვენ ამ გრაფიკს შევინარჩუნებთ ისე რომ ეს პრობლემა, რომელიც მრავალი წერილობით მომართვა იყო ამ საკითხზე, იმიტომ რომ რთულია როცა ღამის საათებში აწვდი ხო მოსახლეობას და ეს პრობლემას ასე ვთქვათ გადავწყვეტეთ ჩვენ. პროექტი შედგენილი გვაქვს, რომ გაკეთდეს რუდოს სათავენაგებობაში და ფასკნარის წყალსადენზე გაკეთდეს საკურატოროები და მოსახლეობამ მიიღოს ბიოლოგიურად დამუშავებული წყალი. ეს არის ჩვენი კიდევ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი გამოწვევა და პრიორიტეტი. რაგბის ისტორია ჭიათურაში 1976 წლიდან იწყება. სპორტის ამ სახეობაში არაერთი ნიჭიერი და წარმატებული თაობა გაიზარდა. თუმცა ბოლო 10 წლეულია მათ არასათანადო პირობებში უწევდათ როგორც ვარჯიში, ასევე მეტოქესთან შერკინება სტადიონზე. გასული წლის ბოლოს კომპანია ჯორჯიან მანგანეზის კეთილინებით მორაგბეებისთვის შესაბამისი ინფრასტრუქტურის მშენებლობა დაიწყო. ჩვენი კორესპონდენტი გვიამბობს, როგორ მიმდინარეობს სამუშაოების მეორე ეტაპი. მოედანი საკმაოდ კარგი იყო, მაგრამ გასახდელი არ მქონდა. სარაგბო კლუბ მათეს სპორტსმენები სოფელ შუქრუთში კომპანია ჯორჯიან მანგანეზის ბალანსი არსებულ მოედანზე ვარჯიშობენ. სათანადო ინფრასტრუქტურის მოწყობისთვის კი კლუბს საკუთარი თანხა არ გააჩნდა. წვიმაში გარეთ ვიხდედით და ცელოფანის პარკებით ფარავდით ხოლმე ტანსაცმელს, რომ არ დასველებულიყო. იგივე უხდებოდა ჩამოსულ სტუმრებსაც. მიუხედავად იმისა, რომ წლების მანძილზე სპორტსმენებს ვარჯიში მძიმე პირობებში უწევდათ, გუნდი საქართველოს ჩემპიონატის მეორე ლიგაში გავიდა. სარაგბო კლუბ მათეს ხელმძღვანელობამ დახმარებისთვის კომპანია ჯორჯიან მანგანეზს მიმართა. მათ ბაზაზე არსებული ძველი გასახდელების რემონტი სურდათ. კომპანიის ინიციატივით ძველი შენობის დემონტაჟი და ახლის აშენება მოხდა. აქვთ საშხაპეები, არის საკონფერენციო, ასე ვთქვათ, დარბაზი, არის თანამედროვე სტილის გასახდელი, რომელ გასახდელსაც ალბათ თბილისის გუნდებიც კი ინატრებდნენ. კეთილინება გამოიჩინა ჯორჯიან მანგანეზმა, რომ დემონტაჟი გაეკეთებინა ამ შენობის თლიანად სრულიად და თლიანად ახალი შენობა აეშენებინა და დაგვჭა ისეთი თამაშები, რომ ძალიან პრინციპული არის და ბიჭები თავდადებულად არიან, რომ აუცილებლად ეს ყველა თამაში უნდა მოვიგოთ, რომ გავიდეთ პლეი-ოფში და მერე პირველ ლიგაში გვინდა რომ მოხვდეთ და პირობებს ასე რომ ვთქვათ, გვიქმნიან რომ ამ ბიჭებმა შედეგი გააკეთო. გასახდელი სივრცის მშენებლობა გასული წლის შემოდგომაზე დაიწყო. რთული კლიმატური პირობების გამო მისი დასრულება მოკლე ვადაში ვერ მოხერხდა. ამ ეტაპზე მშენებლები იატაკის დაგებაზე მუშაობენ, რის შემდეგაც შენობა სრულყოფილ სახეს მიიღებს. აქ იყო ძველი ცუდად ამოძებული შენობა, რომელიც გარემონტებაც არ შეიძლებოდა ფაქტიურად. ამიტომ მოხდა მისი დემონტაჟი და თავიდან ავაშენეთ ეს ასახლა ხედავთ. ავაშენეთ და უკვე დამთავრების ფაზაშია სარემონტო სამუშაოები, უკვე სამღერო სამუშაოები მიდის. იქნება სრული კომფორტი, ცხელი წყალი, გათბობა და ჩვენი მორაგბეები გვასახელებ მინარებად შეიძლება ვარჯიშით, თამაშით. ვამაყობთ იმითი, რომ შევძელით დახმარება და იმედი მაქვს, რომ რაგბისტებიც მაყოფილები იქნებიან და გამოადგებათ ეს ჩვენი, ასე ვთქვათ, შემწეობა გამარჯვების მიღწევაში. როგორც კომპანია ჯორჯიან მანგანეზში ამბობენ, სამუშაოები ერთ თვეში დასრულდება და სარაგბო კლუბ მათეს სპორტსმენებს ვარჯიშისთვის და მოწინააღმდეგეთა მისაღებად სათანადო ინფრასტრუქტურა ექნებათ.
რუბრიკაში პროფესიული და პიროვნული პორტრეტები დღეს კლინიკა ფერომედის ქირურგს მალხაზ აბესაძეს გაგაცნობთ. 30 წელია მედიცინის იმ მიმართულების სამსახურშია, რომელიც დაავადებათა ოპერაციული გზით მკურნალობის მეთოდებს სწავლობს. მალხაზ აბესაძე ჯერ კიდევ სტუდენტი იყო, როდესაც ზესტაფონის ცენტრალურ საავადმყოფოში სასწავლო პრაქტიკის დროს ცნობილი ქირურგი ბადრი ბურჯანაძე გაიცნო. გამოცდილ დასტაკართან მუშაობამ ახალგაზრდა სპეციალისტის პროფესიულ ზრდაში მნიშვნელოვანი როლი შეასრულა. მას შემდეგ ჩვენი გზები არ გაყრილა. ვისი გაზრდილი ვარ. და ახალ რომ დავთვალოთ ალბათ 84 წლიდან დღემდე რამდენი წელიწადია გასული პრაქტიკულად ერთად მოვდივართ და ნელ-ნელა უმკლავდებით ასე რომ ვთქვათ იმ დაავადებებს რაც აწუხებს ჩემ თანაქალაქელებს და სხვა რაიონის მკვიდრებსაც. ახლა პროფესიული თვალსაზრისით იმას ვიტყვი, რომ სერტიფიცირებული ქირურგი ვარ, ასევე იგივე სერტიფიცირებული ვარ ბავშვთა ქირურგიის დარგშიც. და ალბათ ათეულებს გაცდა დიდი ხანია და ასეულებსაც იმ ოპერაციების რაოდენობა, რაც ასიც იმიღია მონაწილეობა, რაც გამიკეთებია და ხარისხიან ქირურგიულ მომსახურებაში მთელ ენერგიას დებს. არჩეული პროფესიისადმი დამოკიდებულება წლების შემდეგ ოდნავადაც არ შეცვლია. ყველა საჭირო პროცედურაში ისეთივე განცდით მონაწილეობს, როგორც ეს თავიდან დაოსტატების პირველ ეტაპზე იყო. ზესტაფონში ჩამოსვლამ და იმ ხალხის გაცნობამ, რომლებიც გვერდში დამიდგნენ და რა თქმა უნდა არ ვნანობ. და გადამაწყვეტი ეს რომ მეც ქირურგი გამოსულიყავი და მე პირდაპირ ვიტყვი რომ მე შეყვარებული ვარ ჩემ საქმეზე და არასდროს არ მინანია და არც ახლა არ ვნანობ იმას ვემსახურები, რასაც ვაკეთებ. პიონერ კლინიკაში მუშაობ, რომელიც დღითი დღე ვითარდება, ახალი ტექნოლოგიები ალბათ ინერგება, ალბათ ზესტაფონსაც და ეს იზრდებოდა ვთქვათ კომპიუტერული ტომოგრაფით კვლევა, ლაპარასკოპიული ოპერაციები რამოდენიმე წლის წინ და ეს უკვე დიდი ხანია ჩვენთან კეთდება ყველაფერი და ყველაფერში ამაში მონაწილეობას ვიღებ. მალხაზ აბესაძე სამედიცინო პრაქტიკის მანძილზე ასეულობით ქირურგიული ჩარევის თანამონაწილე და ოპერატორია. განყოფილების გამგე ამბობს, რომ უმცროსი კოლეგა თავის საქმეზე უზომოდ შეყვარებული სპეციალისტია და ყოველთვის ცდილობს საოპერაციო მაგიდასთან ერთობლივი საქმიანობის დროს კომფორტული გარემო შექმნას. შეხმატკილებულად მუშაობთ. აი ორი ქირურგი რო ერთად მუშაობს, მაინც მოდით ხოლმე მაგათ კონფლიქტები და ჩვენ ასეთი რაღაცა არ ქონია. არ ქონია, ერთმანეთს უგებთ, ერთმანეთს მე ძალიან როგორ გითხრათ, ქირურგი მარტო კი არ აკეთებს ოპერაციას და საერთოდ იმ ადამიანს, კოლეგას, ასე რომ ვთქვათ, ქირურგს, ვისაც არ ესმის მეორის ოპერაციის სტილი, თუ როგორ აკეთებს, მისი ქირურგიული ტექნიკა როგორია, იმას საერთოდ გიჭირს იმასთან მუშაობა. და მალხაზესთან მე არ მიჭირს მუშაობა, იმიტომ რომ იმან უკვე იცის რომ მე როგორ უნდა გავაკეთო, როგორ უნდა გავაკეთო, ამ დროს რა ჯობია და ეს ძალიან დიდი პლუსია საერთოდ ქირურგიულ სამსახურში, როცა საიმედო კოლეგა და ასისტენტი გყავს გვერდით და უფრო გიადვილდება ეს მუშაობა. მისი მიზანდასახულობა და პაციენტებთან ურთიერთობის ნიჭი კლინიკის თანამშრომლებისთვის ბუნებრივია, შეუმჩნეველი არ რჩება. პირველად მუშაობდი ცენტრალურ საავადმყოფოში ერთად და მერე რო გადმოვიდა ფეროში, იქაც ერთად მუშაობთ. რა ვიცი, ყველაფერი კარგი შემიძლია ვთქვა მალხაზიზე. როგორც მის ურთიერთობაზე მეგობრული, კარგი ადამიანი, ისევ მის პროფესიონალიზმზეც არის ძვირფასი ქირურგი, ფილი ყურადღებიანი ავადმყოფის მიმართ თავდაუზოგავი. შეუძლია ავადმყოფისთვის ყველანაირი ენერგია დახარჯოს.
მალხაზ აბესაძე ზესტაფონელებისთვის კარგად ცნობილი გინეკოლოგის თამაზ აბესაძის ტყუპისცალია. ჯეოჰოსპიტალსის ერთ-ერთ წამყვან სპეციალისტს ძმასთან საერთო ბევრი რამ აქვს, არა მარტო არჩეულ პროფესიასთან დამოკიდებულებასა და პასუხისმგებლობის თვალსაზრისით. ტყუპებს გატაცებებით საერთო აქვთ, ორივე მათგანი ინტელექტუალები და მსგავსი ტიპის თამაშების შეუცვლელი მონაწილეები არიან. უყვართ სამეფო სპორტი, აქტიურად თამაშობენ და ეწევიან საჭადრაკო მოღვაწეობას მისი პოპულარიზაციის მიზნით. მაშინ პირველ რიგში მეს ვხედავ. ერთად მოდივართ ალბათ ბავშვობიდან, საბავშვო ბაღი, სკოლა, ინსტიტუტი, თუმცა არ დავცილებივართ. შემდეგ რა თქმა უნდა ოჯახებს მოვიკიდეთ, პროფესიაც სხვადასხვა ვირჩიეთ ექიმობაში, მაგრამ ახლაც გზნობ მის თანამდგომას და კი არ გზნობ და ასეა, ყოველთვის ერთად ავართ. თუ გნებავთ ჩემს დარგში რაიმე საკითხის გადაწყვეტაში ვეკითხებ რჩევას, ან პირიქით არის ის მეკითხება რჩევას და რა ვიცი, მოვდივართ ასე ერთმანეთს ვავსებთ, ერთმანეთისთვის ყველაფერს ვაკეთებთ. რაც შეეხება მის მოღვაწეობას, ერთ-ერთი წარმატებული ექიმია, მე ვამაყობ მისი წარმატებებით. ერთ-ერთი წარმატებული ინტელექტუალი და ინტელიგენტია ზესტაფონის რაიონში. რამდენიმეჯერ მივიღეთ ზესტაფონის ნაკრების სახელით და მონაწილეობა და გავიმარჯვეთ, ჩემპიონები გავხდით და ბროლის ბუწა მოვიღეთ და ასე რომ ვთქვათ, დიდი ავტოვანებულები ჩამოვედით ქუთაისიდან. იმიტომ რომ ეს მოითხოვს არა მარტო იმ ცოდნას და იმ ბევრ ნაკითხობას, არამედ წამებში უნდა გაგახსენდეს ეს ყველაფერი და რაღაც ლოგიკით დაუკავშირო და ამას ვერ ისწავლი და ვერ ივარჯიშებ, ეს თავისთავად უნდა მოვიდეს. ტყუპების პროფესიული გზამკვლევი მათი უფროსი ძმა, კარდიოლოგი გია აბესაძე იყო, რომელმაც 1991 წლის 21 სექტემბერს რუსთაველის გამზირზე სამოქალაქო დაპირისპირებისადმი პროტესტის ნიშნად თავი დაიწვა და ოჯახს ყველასათვის კარგად ნაცნობი შინაარსის წერილი დაუტოვა. თუ საქართველოს გაერთიანებას მსხვერპლი სჭირდება და ემევიყო იგი, ოღონდ უკანასკნელი შვილო მაპატიე გაიზრდები, ვიცი გამიგებ. მალხაზ აბესაძე ამბობს, რომ გიას სხვანაირად არ შეეძლო, თუმცა გულის ტკივილით აღნიშნავს, რომ ძმის თავგანწირვის მიუხედავად სამოქალაქო ომის თავიდან აცილება მაინც შეუძლებელი გახდა. გული მწყდება იმაზე, რომ ამაოდ ჩაიარა ამ მისმა თავგანწირვამ იმავე ღამეს კი მსხვერპლი არ იყო, მაგრამ პირველი ასე რომ ვთქვათ შეტაკება მოხდა. და კი იცით მერე დეკემბერში უკვე სამოქალაქო ომში გადაიზარდა ეს ყველაფერი. რომელშიდაც გამარჯვებული არ არის საერთოდ. იქ ყოველთვის ქვეყანა არ დამარცხებული და ამის თავიდან აცილება უნდა და ამას თავისი აქციელით. ექიმია მალხაზის მეუღლეც, მშობლების პროფესიას ეუფლება მათი ქალიშვილიც, რომელიც ახლა სამკურნალო ფაკულტეტის მეორე კურსის სტუდენტია. ოჯახის უფროსი ამბობს, რომ ჯერ არ იცის, გააგრძელებს თუ არა აბესაძეების სამედიცინო დინასტიას მისი ვაჟი, რომელიც მე-11 კლასში სწავლობს. ინდუსტრიული მაცნეს შემდეგ გამოშვებებში კვლავ გაიცნობით საინტერესო ადამიანების პროფესიულ და პიროვნულ შტრიხებს. ეს იყო გადაცემა ინდუსტრიული მაცნე. გემშვიდობებით ერთი კვირით. მომავალ შეხვედრამდე.